ზურგი აქციეს სამთა. კირითა ჯავრიანი. თავთავის სახლებს მიმართეს წერხოთით კარიანითა. აწირეს ქეთელაური. გოლითან არიანითა. სახელსა ალდაის. იძახდნენ ბრალიანითა. ნე თარ კიდე აღიტირებო ე დირილ გიძრაზემ პოტიჯებთო დახლო ვიტირებ ვაშკაცებსო სამზე დანატრებულებსო სულბამით გადაკარგულებსო ხუდროდ მშობლებ მასხლდებითო ტირილ კი არა გაყენებსო დადრახდით ლეცოგ დრახდებითო კითხოთ ამბავი ერთმანებსო ლეც მადა ურკი ლეკითხებო დარც მე ორსიკდი ნახარიო მიოთ გიამბობ სამზე ურსო დაგრემ გებრა დავიდინეთო დაგვიდით ხევა ხეზედო მინდა სიკუდილი არ ყოფდები მამკალი გეტყვი ხვეწნითა თქვენ დაგრჩეს წუთი სოფელი მე კი წავიდე ქვეყნითა დაძაღით ხევს სურთ შვილებო ლაშქრობით ხმლების ქნევითა. რატომ არ ასჯამალდა? რა დახარ გაშტერებული? კიდევ მიმირთვით ალუდას წვენ ხორცი გაცხელებული. წესი არ არის მტრის მოკვლა თუ ხელ არ მასჯარდანით. რად სწრებიან ხევსურნი, რადაც ყურებიან ჯავრითა, მტერს მოვკლავ კიდევ არ მოვშჭრი, მარჯვენას მაგათ ჯავრითა. წესი არ არის მტრის მოკვლა, თუ ხელ არ მასჯარდანით. რად მინდარის ვერ მიხმლებს, არ გამოდგება ფარადა, თაში წავიღო არ მითიფს, არც მარგებს თივის კავადა. წესი არ არის მტრის მოკვლა, თუ ხელ არ მასჯარდანით. ვაი ეგეთას სამართალს, მონათლოს ცოდვა ბრალითა.